250 გამოძახება ჩვეული 150-ის ნაცვლად. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრში ზაფხულის სეზონზე დღის განმავლობაში სწორედ ამ რაოდენობის შეტყობინებას იღებენ. როგორც აქამბობენ, ჭარბობს მზეზე გადახურების შედეგად გამოწვეული ზარები. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრში ამბობენ, რომ ტურისტული სეზონის განმავლობაში 13 სასწრაფო დახმარების მანქანა საკმარისი არ არის და გამოძახებებზე იგვიანებენ. თუ იყო დღის განმავლობაში 150-160 გამოძახება, ეხლა უკვე 250-მდე ავედით, ანუ 250 გამოძახება არის დღის განმავლობაში. რა თქმა უნდა, დაგვიანებას ადგილი ექნება, იმიტომ რომ 13 მანქანა ვერაუდის დროულად მომსახურებას. Ну, შეძლების დაგვარად ძალიან ისე ვცდილობთ, რომ ოპერატიულად მოემსახუროთ. ექიმები მოსახლეობას მოუწოდებენ 12 საათიდან 16 საათამდე მზეზე ყოფნას მოერიდონ. მედიკოსები მოქალაქეებს აუცილებლობის შემთხვევაში გარეთ ქუდითან დამცავი ქოლგით გასვლას ურჩევენ. ასევე მოუწოდებენ მიიღონ დიდი რაოდენობით სითხეები. დამსვენებლებს მოუწოდებთ ძირითადად, რომ თავი შეიკავონ 12 საათიდან 4 საათის ჩათვლით სეზონის ეირნობას. თუ აუცილებლობის შემთხვევაში არის ქუდის გარეშე და დამცავი ქოლგის გარეშე არ გამოვიდნენ გარეთ, სითხეები მიიღონ დიდი რაოდენობით. ხდება ძირითადი გამოძახებების ციფრმა მოიმატა მზით დამწვრობამ და ეს რა თქმა უნდა ძირითადი მიზეზი არის, რომ დიდი ხნით არის და ხანჩაძინების მომენტია და ეს შემდეგ, ამიტომ შეეცადონ არ გავიდნენ 12 საათიდან 4 საათამდე მზეს. სინოპტიკოსების ინფორმაციით, აჭარაში ორი დღის განმავლობაში დაფიქსირებულმა მაღალმა ტემპერატურამ ბოლო 10 წლეულების განმავლობაში ამ პერიოდისთვის დამახასიათებელი ტემპერატურის მაქსიმუმს მიაღწია. ჰიდროგრაფიული სამსახურის ინფორმაციით, აჭარაში ტემპერატურა შემდგომი 3 დღის განმავლობაში 2-3 გრადუსით დაიკლებს და ტენიანი ამინდი შენარჩუნდება. ხვალ შედარებით ველოდებით უფრო ნაკლებ ტემპერატურას დღის მდგომარეობით, იქნება სადღაც 33-35 გრადუსი და ღამის საღამოსკენ უკვე ველოდებით ცირენალექს წვიმის სახით. დღეს ბათუმში ტემპერატურამ 42 გრადუსს მიაღწია.